Anadol Zemindac, armugit ginot, coaliția Zlieri Sakartvelo, ertu lideri, madloba Masmasulis. Tu ești ce am avut urabdit, ghida vertical Bundestagis, debatepsta, i camot cum zalem zimeșe pase bebs, ce am avut urabdit, am zimeșe pase bebs, ce izleba condes zalem Zlieri, da strapișe mă bruneba, pirda pirim nișno lobby, da me europolus se izleba, muște Sakartvelo, tu ca opoziția, ce cu ea nurat, da la gebulat, consolidire bulat, miva, odstai cu sam de demo, i ceva aseve, rațional, rot, odstai cu sistem. Ura pentru că apiere pe psihide vertical, Europul îmi mama vali, atâslarii în pensie, urasia te să mușeau adgili de gide, cu engac cu sacartul să dați să acti, să dați să te lirigi puncte, vega cu ceamuț erili, rogorunda, distanțe de sacartul maximal urat, rusul și urci scanda, rogorunda, gahte, ce ni se trianat, mi martul da sau lece, da, da, mă ughide pe li, ctilu eti. Știloetizgan. Tu ce exliat mitrat, randenat, caiazra, sazogadoebam, rațchitre piruali, Gheorghe Vașet, se sminte chithotquens, visra da pireba gactam proces și im centralul da pireba stanertatrom, sahșie gasal și obis cartul iotsneba, da plus amas, ce în coerane, da sa prune belia, ce în istorie ugzaze, da sa uletizgan. Ok, să am vorbit, idim, vorbam și să treblu bistuis. Ikiden David Hotstoretrom, ce în tavari sakme, congratulat, ce în coaliție, sat, opozicia, opoziția asta ne este taris, Helisuplebis Flileba, da, Helisuplebis Kashuba, Chanasuleba, im Helisuplebit, Romasat, Sheuzlia, da, Sauleti Dart, Monostrog, Chatardeba, Europoli, Reforme, Bida, Gagos, Europis Kari, Meshega, Sanetrom, Cerkite, Iunishi, o scepticismiro, partii, Biverga, Ertien, Debian, Verdat, Moben, Ego, Epsa, Sesem, Dekšeleba, Beus, Potosul, Chem, Hardam, Jerebs, Dresat, Cereba, Criticul, Atarian, Gatrobon, Nemagram, Ider, Talunda, Usnatrom, Oilam, Chuen. Avedit compromise, gadaudet gwerdze chveni ragaza sheleba ambitsiebi, sheleba ragaza didi finansuri sargebeli svata shoris tsalke ro gausuliqavit parlamentshi, es qoloperi svata shoris gwerdze gadaudet imitom rom sva nairat am shedegis miqtseva ar gamodioda. Anu amotsana Bizina Ivanishvilis kashvebis, rusuli khelisuplebis kashvebis da evropuli khelisuplebis dabrunebis iqo chventvis upirvelesi. Ეს ამოცანა უნდა შევასრულოთ. როდესაც ამ ამოცანაზე ვსაუბრობთ, ეს უბრალოდ ევროპა ჩვენთვის არ არის მხოლოდ რაღაცა ჰიმნი ან რაღაცა და წესრიგი, არამედ არის ევროპული კეთილდღეობა. Და სწორედ ამ ევროპულ კეთილდღეობას მე ჩვენ ვშლით სხვადასხვა საკითხებში, რომელიც ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Imastan ერთადაც რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ვიზა ლიბერალიზაცია, ჩვენ კონდეს სასტაო პროგრამები, ჩვენ მივიღოთ ის უზარმაზარი დახმარებები, რომელსაც აუცილებლად მივიღებთ ევროკავშირიდან. Ეს დახმარებები ვინმე ჯიბეში არ წავიდეს, ის რაც უნდა წავიდეს უნივერსიტეტისთვის, ხიდებისთვის, არამედ არაკორუფციულად მოხმარდეს საჯარო სიკეთეს. Ამის გარდა ყველაფერი, რასაც ჩვენ საუბრობთ, რაც თქვა გუშინ ვუთხარით ხალხს თელავში, ხო გუშინ შეხვედრა ქონდა. Ეს ყველაფერი არის ევროპული სახელმწიფოებრივი წესრიგი. Მაგალითს გეტყვით. Საკითხი რომელიც ძალიან აწუხებს ახალგაზრდებს, ეს არის საერთო საცხოვრებლების არარსებობა, ხო? Რა ხდება? Ყოველ წელს დაახლოებით 50.000 ახალგაზრდა ეწერება ეროვნულ გამოცდებში, იქიდან უმეტესობა აბარებს. Ანუ ეს არის უდიდესი რაოდენობა 10.000-ობით ადამიანი, აქედან ნაწილი უკვე თბილისელია, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა, რომელიც არის თელავიდან, მესტიიდან, ქუთაისიდან და მან უნდა ეცხოვროს თბილისში და თბილისში ზედმეტი ძალიან დიდი თანხა, მისი ოჯახისთვის ძალიან დიდი თანხა ემატება გადასახდელად საცხოვრებელში, საცხოვრებელ ხარჯებში. Იმიტომ რომ საერთო საცხოვრებელი არ არსებობს. Რა არის ევროპული მოვლა ახალგაზრდების და ხელშეწყობა ახალგაზრდებისთვის? Მე ვიტყავი უცხოელი სტუდენტი, ჰოლანდიაში ვსწავლობდი სამაგისტროზე ჰოლანდიური სტიპენდიით და მეც კი მქონდა არა მოქალაქეს შეღავათიანი პირობა, რომ საცხოვრებელში მეცხოვრა. Ჩვენ ეს პირობა დღეს სახელმწიფო ამ ხალხს საერთოდ ყურადღებას არ აქცევს, ჩვენ ეს პირობა უნდა შექმნა და ჩვენ ამას გავაკეთებთ არა იმ უბედური დაქცეული, არა მარტო საერთო საცხოვრებლების გარემონტებით, თესეუს აქვს საერთო საცხოვრებლები და იქ არაჰუმანური პირობებია ფაქტობრივად, არა მარტო იმ 80 მილიონი ლარის მოქცევით საერთო საცხოვრებლებზე, არამედ ასევე საუბრებით დეველოპერებთან, ასე აკეთებდა ამერიკაში და ყველგან, ასე აკეთებდა ჩემ მშობლიურ უნივერსიტეტში კორნელში, საუბრებით და შეთანხმებით დეველოპერებთან, მათთვის სუბსიდიების მიცემით, რომ გარკვეული რაოდენობა, რამდენიმე 1000 სუბსიდირებული ერთეული ყოველ წელს აშენდეს. Ჩათვლილია ეს რა შესაძლებლობა, რამდენი ხანში ეს შესაძლებელი და რა უჭდება ეს ბიუჯეტს და რამდენი შეიძლება დააკმაყოფილოს. Კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ბიუჯეტი, რომელიც ჩვენ დაგვხვდება, იქნება
ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე და ყველა დაპირების შესრულებას ერთპაშად 27 ოქტომბერს თუ 1 დეკემბერს ჩვენ ვერ შევძლებთ. Უბრალოდ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გარდა ამისა გვაქვს 1000-ლარიანი დაპირების საკითხი, რომელიც შესრულებელია. ეს როდიდან? Dauqovnebli. Dauqovnebli. Ანუ ხალხი კეთდება. Ჩვენ ამას შეუდგებით და ჩვენი ამოცანა რომ ხალხს დავანახოთ თავიდანვე რომ გარდა იმ რეფორმების წერისა რომელსაც დავწერთ და მე პირადად როგორც ადამიანი რომელიც არის ამ საქმის სპეციალისტი და ნებისმიერ შემიძლია ამაზე დისკუსიაში შევიდე გარდა იმისა რომ დაკავებული ვიქნები ნებისმიერი ადგილიდან იმით რომ გაიწეროს გადმოითარგმნოს ის ევროპული რეფორმები რომელიც უნდა გადმოითარგმნოს ასევე ეს რეფორმები დარჩეს ცხოვრებაში და გარდა ისახოს და ადამიანების კეთილდღეობაზე აისახოს. Კიდევ ერთი და მნიშვნელოვანი პროგრამაში რაც გვაქვს ეს არის უფასო კვება სკოლებში ჩვენი კამპანია იცით ამასთან დაკავშირებით. Ანუ 1000 ლარიანი პენსია როდიდან? Პენსიის გარდა, ხო. როდიდან? Ეხლავე გეტყვით. 2025 წლის ბიუჯეტი ჩვენ დაგხვდება უკვე ის არის მიღებული, ის იქნება დაღებული და პროგრამულად გააწერილი და პარამეტრები 2025 წლის ბიუჯეტის უკვე იქნება შეთანხმებული და მიღებული. Მისი ცვლილებაში გადაშიქ შეიძლება, რა თქმა უნდა, ბიუჯეტში ცვლილება შევა და მე გარწმუნებთ, რომ პენსიებს უპასუხებ პირველ რიგში, პენსიების თანხების აწევა დაუყოვნებლივ დაიწყება 2025 წლის იანვრიდან 1000 ლარამდე ვერავა. Რატომ? Იმიტომ რომ პარალელურად მთავარი ცვლილება, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ, ეს არის სათამაშო ბიზნესის დაბეგრვა. Ანუ ჩვენი მაღარო, საიდანაც ვიწყებთ ამ პროგრამების დაფინანსებას, ვიწყებთ, ხო, მხოლოდ აქედან არ ვაფინანსებთ. Საიდანაც ვიწყებთ. Ეს არის 64 მილიარდიანი ბრუნვა სათამაშო ბიზნესისა, 64 მილიარდი. Ეს არის ჩვენი ეკონომიკის 1/13. ეკონომიკა ხო არა გვაქვს ჯერ ესეთი, მაგრამ რაც გვაქვს, ანუ ეს არის წყარო, პირველადი წყარო. Გარდა ამისა, მე გეტყვით რომ როგორც კი გვექნება ბიუჯეტთან შეხება, ჩვენ აუცილებლად უნდა დავსვათ, უნდა შევხედოთ საბიუჯეტო სახსრებს და პირველი, რომელსაც გამოვათავისუფლებთ აქედან მილიონობით ლარი თავისუფლდება, ეს არის ავტომანქანების, ავტომანქანების შენახვის, ავტომანქანების ყიდვის და ბენზინის ხარჯები. გადავალთ მორიგე მანქანებზე. Არ ჭირდება ყველას, ყველა სამინისტროს ასეულობით მანქანა. Არ ჭირდება საკრებულოებს მანქანები. Რა შეჭირდება? Ნახეთ, საკრებულოს წევრს ევალება კანონით, რომ თვეში ერთხელ მოვიდეს საკრებულოს ხდომაზე. Ამის გარდა უნდა აწარმოოს მოქალაქეთან შეხვედრები და ვერ მივა საკრებულოს წევრი მეტროთი და ტრანსპორტი და მორიგე მანქანით ხომ მივა? Ეს დადე ძალიან ბევრი მსოფლიოში განვითარებულ ქვეყნებში. Კი ბატონო, პრემიერ-მინისტრები ჩათვლით სხვა. Რა თქმა უნდა და ძალიან ჩვეულებრივია და ანგელა მერკელის ფოტოები არის გამოდიოდა ყოველთვის, ხან იქ არის ფეხით შეცვლა ავსტრიის პრემიერ-მინისტრი და ეს არის ჩვეულებრივი კულტურა. Აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რაღაცა ჩვენ ან თანხების გამოთავისუფლება შესაძლებელია თქვენ ამასთანავე ეს დათვლილი გა? ეს დათვლილია თავიდან მოლე იქნება. Ოღონდ არა ეგრევე 1000 ლარი თქვენ. Არა, ვერ იქნება ეგრევე 1000, იმიტომ რომ ჩვენ ეს არის 4 წლიან პერსპექტივა თქვენ ბრწანებთ. Არა, ჩვენ თავიდანვე მოუმატებთ პენსიებს დამტკიცებული ბიუჯეტის შესაძლებლობის ფარგლებში, იმიტომ რომ 25-ის ბიუჯეტი ასევე არის ქართული ოცნების ბიუჯეტი დაგხვდება. ჩვენ ამ ბიუჯეტში ჩავიხედავთ რა თანხება, ანუ ფურცელზე ჩახეთული გვაქვს, მაგრამ იქიდან სინამდვილეში ფაქტობრივი ხარჯვა რა იქნება, რა არის გათვლილი, შემოსავლები იქნება თუ ახლა იცით, რომ ბიუჯეტში ევროპული შემოსავლები ყველაფერი გაჩერებულია. მთელი დახმარება ევროპული პროგრამებისა, რომელიც პირდაპირ იყო მიმართული სახელმწიფოზე, ყველაფერი შეჩერებულია. ეს ყველაფერი უნდა დავიბრუნოთ, ხო? ეს არის ჩვენი გეგმა. მთავარი აქ არის შემდეგი, რომ ჩვენ ახლა გუშინ ვიყავით კახეთში, თელავში, ერთი მეგაპროექტი არ არის კახეთში. Ერთი დიდი პროექტი არ არის კახეთში გაკეთებული ბოლო 12 წლის განმავლობაში. ერთი. Ანუ თუ ჩვენ ხალხის უამას ამბობს, იცით ხო ჩვენი პოზიცია? ჩვენ ქართულ ოცნებას უშვებთ, მაგრამ არ გვინდა შევქმნათ ნაციონალური მოძრაობის მიერ კონტროლირებადი მთავრობა. მაგრამ
Realobas, halks, usmen, trasat sam, uite, trasat sam, bo, ben, halks, trasat sam, ki, konda, saka, šul, probleme, vidi, ce stoim, raketeb, da, ragacas, da, čavanac, vidi, heli supne, vidi, brežnev izmit, ho, heli supne, vidi, romana, sad, tormedit, vidi, gan, malo baši, arperiar še utulia, arts, urznic, problema še utulia, arts, veterinarabis, problema, arts, ahal gazdebi, an, ahal gazdebi, stui, sa transporto, uzmen, ko paroka, eketemina, rogorc, Europa, šia, ai, magalic, getvoit, čuani, ahal gazdebi, sumeta, soba, mačoris, vidi, saks, alops, mutalien, didi, Modis Rustavidan. Ești amit, sadet, da nahet, rea coșmaria, sahamos Rustavšic, aslaugan. Esari catastrofa. Esari are humanuri moproba. Ești amit, când esari tavari sa mușa odzala. Teli Rustavi, ce amodis tbiliši, mușa obs, ans, aulops, da sahamos, unda ca vide sahši. Ești mai intunda gauke, tot zalia nadulia, pirueli rare, rom, tavi barot, erzuari, e socriba, magra martivat șeutlia. Ჯანდაცვის სამინისტრომ დაიბაროს მისი ხელმძღვანელობა და ცოტა ჰიგიენური პირობები გააკეთებინა, იქ არა ჰიგიენურია ეყოფნა, არც მუშახელისთვის არის ჰიგიენური და არც მგზავრისთვის, რაც ხდება უკრებაზე დღეს, ხო, იცით რა. Ანუ ჩვენ დღეს გვჭირდება ხელისუფლების ცვლილება, რომ აი რამდენი სადაც არ უნდა ჩამოვთავოთ, ყველგან პრობლემაა და ქვეყანას ხელი დაეწყოს. Patronisa da martoelis heli daetskos. Imastan ertat, rom daitseros programebi, es programebi sau shoris gamzadebulia fizikurat, targmna daqirdeba da koalitsiuri shetanqveba. Amastian shetkhvedraze viqavit chven zlieri sakartvelo da naționalul modrobi este aromat gelebi, unde mosuliqnen tsqvebits, magram ik aghmoshta ro chauqevit sasamartlo reformis sakitkhebs. Faktobrivot qoloperze tanqvdebit, anu ikneba sferoebi, sasamartlo reforma ikneba es tu poliției reformator. Răgătă speroare. Poți să-ți spui că ești un dacă știi revitatea să se sucure pe aparat cu instabilitate. Bepsa riscă te bide a veri cineva. Iese tisheu tânxma globalim scol să cât trebuie. Rogori cei de la vin mes armoed gînos. Tavarește tânxte premierul bis candidat zem. Tavarește tânxte ministra cabinet zem. Dăm scau să cât trebuie. Gamar jobi chem tăuși romel sim media dat câva. Mod cât trebuie acu. Da ce câva aiam să cât trebuie. Să cât trebuie mai întâi de vikit xorom da xurulia. Xam sul cât trebuie lot lelostan rad cam uda mas profesor lelostan. Coaliția მართველობის პირობებში ჩვეულებრივი ამბავი, ნუ არ არის ჯერჯერობით ჩვეულებრივი ჩვენ სხვა ტიპის სახელმწიფოს ვართ მიჩვეული, ჩვეულებრივი ამბავი უნდა გახდეს მსგავსი ტიპის კონსულტაციები, პრეზიდენტის ჩართულობით პრეზიდენტის გარეშე პარტიებს შორის ეს უნდა გახდეს ნორმა, ასე არის ევროპულ სახელმწიფოებში და ჩვენ ნელ-ნელა ამ მარათონულ სისტემაზე გადავეწყობით, რომ წინა კვირა რასაც იყო, იმის წინა კვირა რასაც იყო, მაგრამ ჩვენ გვინდოდა და ამით ჩვენ გვინდა შევასრულოთ საქართველოს კონსტიტუციის დებულებები, ასევე ქარტიის დებულებები. ორივეგან არის მითითებული და ამ მითითებაში არის ლოგიკა ჩემი აზრით, რომ მსგავსი დისკუსიები უნდა დაიწყოს არჩევნების შემდეგ, თანამდებობებზე დისკუსიები. ორივე დოკუმენტში ასე არის. კონსტიტუციაშიც ასეა და ქარტიაშიც ასეა. მანდატის მოპოვების 26 ოქტომბერს მანდატის მოპოვების შემდეგ. Ratom არის ორივე განასე და rato, რა თქმა უნდა, გვჭირდება ორივე დოკუმენტის დაცვა. Იმიტომ რომ დღეს, ანუ ამ საკითხებს განაგებს ქართველი ხალხი. Ამ საკითხებს ვინ იქნება პრემიერი, ვინ იქნება მინისტრი, ვინ იქნება, რა ვიცი მე, აუდიტის სამსახურის უფროსი თუ რაღაც. Ეს საკითხები დგება ქართველი ხალხის ნების და შესაბამისად. თუმცა თქვენ შეთანხმებით. Ჩვენი შეთანხმებით საბოლოო ჯამში, მაგრამ მას შემდეგ ვის რა წონა აქვს რა თქმა უნდა პროცესში. Არა, მანამდე უბრალოდ ალბათ. მანამდე უბრალოდ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველა ვინც ვართ, ვართ კანდიდატები, ხა გიორგი ვაშაძე თუ ვინც თუ მე, ჩვენ ვართ კანდიდატები. Ჩვენ რა ძალაც გვაქვს, გვაქვს წინა არჩევნების მიერ მონიჭებული ძალა. დღევანდელ პოლიტიკურ სიტუაციაში ვისრა პოლიტიკური წონა და ვისრა პოლიტიკური ძალა აქვს და საერთოდ ეს ძალა რომ ვინმე მივცეთ, აი გადავწყვეტოთ რომ თქვენი იყოთ პრემიერი. ვინა ვარ მე დღეს? უმუშევარი ანა დოლიძე ვარ მართლა. მე ვარ დღეს უმუშევარი ანა დოლიძე, პარლამენტის წევრობის კანდიდატი. ასევე არის ჩვენ სიას რომ ჩაუყვეთ სხვადასხვა საარტიმეების, რა ქვია, ბლოკების. Მუშევარი არ არის, მაგრამ ზოგიერთი მუშევარი არის, ზოგიერთი მედია მენეჯერია, ზოგიერთი წამყვანია. ძალა არ არის, ჩვენ მანდატი არ აქვს გამოხატული საზოგადოებრივ გადაწყვეტილებებში. Და ეს მთელი ის იდეა
constituționalismul stat trebuie Montesquieu da imitira cu federaliste bide mama da împuțnebile bide americul constituționalismul tel ideea esari rom ceven virep tam zalas halchiscan halchi gueubne bașele bagut rasut adi takedan șele bat zalien mouet onon tamisi medigoc da meri am zalas gada ucem dvigat seps ai șemdec rato țărie ese constituțieși da rato țărie ese cartieși imitom rom am procesi მნიშვნელოვანი არის ძალიან დავასრულებთ ძალიან პრეზიდენტის როლი, მისი მასპინძლობის როლი, შუამავლობის როლი. მნიშვნელოვანი იქნება აუცილებლად ტექნიკური ხალხისა და აღმასრულებლების როლი. იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ რომ დავიწყებთ შეთანხმებებს პოლიტიკური პარტიები და ნუ გამოვიყვანთ აქედან რაღაცა ისეთ პროცესს, ეს მთელი ევროპა ამას აკეთებს 200 წელია. Ჩვენც ეს უნდა ვცადოთ, ამ პროცესს თუ დავიწყებთ და რომ დავიწყებთ, ამ პროცესში მე შეიძლება გახდეს მნიშვნელოვანი ყველაფერი ის, რაზეც არის საუბარი. Აი, რატომ ჩქარობს პრეზიდენტი მაშინ? Რა თქმა უნდა, მან იცის მოდელის, მონტესკიეს შესახებაც, კონსტიტუციის იდეის შესახებაც, როგორ ფიქრობთ, რა არის მისი მოტივაცია, როდესაც ის რაღაცნაირად ახლა უკვე აღარა მეტაპისთვის, როგორც ჩანს ეს საკითხი წინასწარ არ გადაწყდება, მაგრამ დღესაც იყო ხომ შეხვედრა, მაშინ მითხარით რაზე მიდის აქ საუბარი. Მე პირადად გეტყვით, რომ იმაჩნია, რომ მნიშვნელოვანია ის, რასაც აკეთებს. Ნახეთ, ჩვენ რომ კოალიცია გავაკეთეთ ხალხისთვის, ლელომ და ორმა პარტიამ, ოთხმა პარტიამ, ჩვენ ეს გავაკეთეთ, რომ გვევარჯიშა როგორ არის კოალიციური მართველობა და მე თქვენ გეტყვით, რომ არ იყო ეს ადვილი. Იმიტომ რომ ჩვენთან არის ოთხი სხვადასხვა პარტია, ძალიან ხშირად კამათობთ, ღამის 2 საათზეც გვიკამათია, მაგრამ სწორედ ეს არის კოალიციური მართველობა. Ის პროცესები, რაც არის პრეზიდენტთან, ეს არის ევროპული მართველობის წესი. Ჩვეულებრივ ამბათ უნდა გავხადოთ. Მაგრამ ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს, რაც ევროპაში ამ დროს საარჩევნო კამპანია არსადარ ჩერდება. საარჩევნო კამპანია ხვალს უგდიჩი ბათუმში, ქუთაისში. ჩვენ ამას გავაგრძელებ და ეს სამუშაო პროცესი, ამიტომ სასარგებლოა, უნდა იყოს. Არც უნდა მაგას კატასტროფული მნიშვნელობა არ უნდა მივანიჭოთ, არც ნაკლები მნიშვნელობა. Კოალიციური, ევროპული კოალიციური მთავრობის მუშაობის პროცესში ეს სამუშაო პროცესი არის ნორმა და ამას უნდა მივეჩვიოთ. Ეხლა თან ვაკვირდები ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის საქართველოსში წინასაარჩევნო გარემოს შესახებ შუალედური ანგარიში გამოქვეყნდა. ვეცდები რეკლამის დროს შევისწავლო ოდირის ეს დასკვნა. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, რომელიც შეისწავლის და დააკვირდება ჩვენს არჩევნებს და დადებს დასკვნას, სხვა შორის მათ შორის ამ არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებითაც. ამიტომ საინტერესოა შუალედურ დასკვნაში რა აქცენტებია გაკეთებული. Მანამდე ანას ბოლო კითხვა მინდა დაუსვა. Რას ეფუძნება თქვენი ოპტიმიზმი? Აი კონკრეტულად რა არის წყარო იმისი, რომ უკვე როგორც გადაწყვეტილი ფიქრობთ, რომ კოალიცია ოპოზიციური შემდგარია, როდან ჩვენ ტექნიკის საკითხია ყველაფერი? Არა, მე არ ვიტყვი, რომ შემდგარია, მე ვიტყვი, რომ მე ვხედავ უნარს, რომ შედგეს. Იმიტომ რომ ჯერ ერთი ველზე ვართ, თავიდან ბოლომდე ველზე ვართ. Პოლიტიკოსები ჩვენ ხვდებით ხალხს, ჩვენ ველაპარაკებთ ასეულობით ადამიანს ყოველ დღე. Სხვათა შორის აქ პრეზიდენტის ქმედება არის ძალიან მნიშვნელოვანი. პრეზიდენტის ჩართვა იმაში, რომ შეხვდეს ხალხს ველზე, ესაუბროს მათ, ესაუბროს ახალგაზრდებს ფიზიკურად და მოუწოდოს, რომ მოვიდნენ არჩევნებზე, იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. ამაში თარგმნა, რაც არის კამპანია, ხო, ბოლო, ის არის სახელმწიფოს, მაგალითად, სხვათაშორის ჩვენ რომ არ გულავშოთ ამ მუშაობდით, მას ყოველ არჩევნებზე ჰქონდა უდიდესი კამპანია, უდიდესი, მე მასში სახელმწიფო მოხელე ვიყავი, პარტიული არ ვიყავი და ჰქონდა კამპანია, გამოდიდა მიეცი ხმა. ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. Და უშუალოდ შეგზნებას, რომ მოსახლეობის უმეტესობას შინაგანად გადაწყვეტილი აქვს, რომ ხელისუფლება შეცვალოს. ამაში მე ვარ დარწმუნებული იმ პირადი გამოცდილებიდან, რომელიც გვაქვს ყოველ დღე. Ხალხი არის მოტივირებული და ხალხი თვითონ აქვს ძალა, რომ გადამოტივირებული, რომ ეს ქვეყანა გადაარჩინოს. ჩვენ არ გველოდება ამისთვის.